I realize that a lot of you come from different experiences. Ეს პროექტი მნიშვნელოვანია, რადგან შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე წელს გეგმავს ანალიზზე დაფუძნებული პოლიციის პროექტის განხორციელებას და ამგვარი ტრენინგების მეშვეობით ჩვენ ვცდილობთ, რომ ავამაღლოთ არსებული ანალიტიკოსების კვალიფიკაცია, ასევე მოამზადოთ ახალი პერსონალი ამ პროექტისთვის. ასეთი ტრენინგი უკვე რამდენიმე განხორციელდა და მომავალშიც იგეგმება. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ამერიკელ და ინგლისელ პარტნიორებთან ანალიზზე დაფუძნებული პოლიციის განხორციელების პროექტში, ასევე ავსტრიელ კოლეგებთან და უკვე წელს ფიქრობთ, რომ დანერგილი გვექნება საპილოტო რეჟიმში რამდენიმე რეგიონში ანალიზზე დაფუძნებული საპოლიციო საქმიანობა.